გამარჯობა, თქვენ უყურებთ ამერიკის ღმის შედეგებს წვიმიანი ვაშინგტონიდან, იულია სავჩენკოსთან ერთად. დღეს ნახავთ. ზაპოროჟიეს ატომური სადგური, ცეცხლთან თამაში, კიევი და მოსკოვი ერთმანეთს ატომური დივერსიის მომზადებაში ადანაშაულებენ. აშშ-ის სადაზვერვო სამსახურები მონაცემებს ჯერ არ ადასტურებენ. თუ მეგობარი გასაჭირშია, პრიგოჟინის ამბოხის შემდეგ პუტინის პირველი შეხვედრა შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის პარტნიორებთან. ავტორიტეტი თავისუფალ ვარდნაში. სუსტდება თუ არა პუტინის გავლენა ქვეყნის შიგნით და როგორ შეიცვალა 2024 წლის არჩევნების მისი გეგმები. ამის შესახებ ჩვენს ეთერში. ზაპოროჟიეს ატომური სადგურის სახურავზე რუსეთის მიერ ასაფეთქებელის მსგავსი ობიექტების განთავსების შესახებ უკრაინის პრეზიდენტი აფრთხილებს. განცხადება მოჰყვა როს ენერგო ატომის განცხადებას იმის შესახებ, რომ უკვე ამ კვირას უკრაინის შეიარაღებული ძალები ატომურ ელექტროსადგურზე დარტყმის მიტანას აპირებდნენ. ამ შეტყობინების ფონზე მახლობლად დასახლებული ადამიანებისთვის ატომური თავდაცვის სწავლება დაიწყეს. ამასთან ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს და თეთრი სახლის წარმომადგენლები ბოლო დღეებში არაერთხელ აცხადებდნენ, რომ მოცემულ დროს რუსეთის მხრიდან ატომური სადგურის საფეთქების საფრთხეს ვერ ხედავენ. ასეთი განცხადება გააკეთა თეთრი სახლის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს სტრატეგიული კომუნიკაციების კოორდინატორმა ჯონ კირბიმ. ამ საკითხთან დაკავშირებით ჟურნალისტების შეკითხვებზე პასუხისას მან აღნიშნა, რომ აშშ ამას ძალიან ყურადღებით ადევნებს თვალს და რომ მოცემულ დროს ვერ ხედავენ ნიშნებს იმისა, რომ ეს საფრთხე გარდაუვალია. ამასთან ატომურ სააგენტოში ზელენსკის განცხადების შემდეგ სადგურზე სპეციალური კომისიისთვის წვდომა მოითხოვა დანაღმვის არარსებობის დასადასტურებლად. სააგენტოს გენერალურმა დირექტორმა რაფაელ გროსიმ განაცხადა, რომ ორგანიზაციის ექსპერტებმა ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურზე დამატებითი წვდომა მიიღეს, მაგრამ ჯერჯერობით ნაღმების ან ფეთქებადი ნივთიერებების ხილული ნიშნები არ აღმოუჩენიათ. ამასთან მათ კვლავ სჭირდებათ დამატებითი წვდომა, მათ შორის მესამე და მეოთხე ენერგობლოკების სახურავზე და სამანქანო დარბაზების ნაწილში, აღნიშნა გროსი. კიევისა და მოსკოვის ატომური ურთიერთბრალდებების რიტორიკის და ატომურ სადგურზე შესაძლო წარმოუდგენელი კატასტროფის შედეგების შესახებ კითხეს საერთაშორისო უსაფრთხოების და ატომური შეიარაღების კონტროლის დარგის ექსპერტს იური ფიოდოროვს. ამ შემთხვევაში უნდა ანსხვავებდე პრობლემის პოლიტიკურ და ტექნიკურ მხარეს. Თუ კი რუსეთის არგუმენტაციის სამართლიანობით, ნამდვილობით, დამაჯერებლობით ვიტყვით ამის შესახებ, მაშინ უნდა დავსვათ კითხვა, რა საშუალებებით შეუძლია უკრაინას რაიმე დარტყმის, ზიანის მიტანა ატომური სადგურისთვის და რამდენად შეუძლია რადიოაქტიური კატასტროფის გამოწვევა. Ერთადერთი საშუალება, რომელიც უკრაინას აქვს, არის საარტილერიო ცეცხლი. თუმცა სადგურისთვის რაიმე სერიოზული ზიანის მიყენება, დანგრევა, რომელსაც რადიოაქტიური მასალების გაჟონვის გამოწვევა შეუძლია, მხოლოდ ერთი საარტილერიო დარტყმით შეუძლებელია. Амистуй саჭიროა ის, რასაც საარტილერიო თავდასხმას ეძახიან. ათეულობით ჭურვი, შეიძლება ასეულობით. იმიტომ რომ სადგურის ნაგებობა ლითონის რკინა-ბეტონის კონსტრუქციები, რომელშიც მშრალი რადიოაქტიური ნარჩენები ინახება, საკმაოდ მტკიცე ნაგებობაა და ერთეული საარტილერიო დარტყმით დანგრევა შეუძლებელია. მით უმეტეს თუ საუბარი ეხება რეაქტორის განადგურებას, გაგრილების სისტემის ნგრევას. ამისთვის საჭიროა მრავალი დარტყმა. ხოლო ასეთი დარტყმების სერიის აღნიშვნა საკმაოდ მარტივია, ვინაიდან ეს სადგური და მისი მიდამო აქ ზუსტად არ ვიცით, მაგრამ მგონია, რომ არ ვცდები. აშშ-ის, გაერთიანებული სამეფოს და სხვა ქვეყნების დაზვერვის ტექნიკური საშუალებების მუდმივი მონიტორინგის ქვეშ იმყოფება, ვისაც შესაბამისი ტექნიკური საშუალებები გააჩნია. Поскольку эта станция и ее окрестности, ну тут я, конечно, не знаю точно, но думаю, что не ошибусь, находятся под постоянным мониторингом и наблюдением технических средств разведки Соединенных Штатов, Соединенного Королевства, других
стран, у которых есть соответствующие технические возможности. И поэтому я думаю, что все-таки... Амитомат мгония, ром Киевщи, эсмит. Амитомат сатуа, ром гарискон. Арган Михилов политикури, муралури, этикури сакитхабишчирлши. Змейна техникури шехедулебит. Да, ушвед Киевши гадат схватлебис мимхабма пиребмат квес модит русебс гавучаличот. Да садгури давангриот. Мат унда эс модетром. Ола перида пиксирдеба. Партот гашукдеба. Медиаши, гаероши, равалатгилас. Да арапер каркс мат армоудас. Да чехеба русец. Русец гацилебит мет и схвада схват экникури шесадзреблоба гачния садгуристуис. Исети зиянис мисет анет, ромелиц авариес гамоидзовс. Магалитет ყველაზე მარტივი და ბრჭყალებში საიმედო ხერხი. Ეს არის გაგრილების სისტემის მწყობრიდან გამოყვანა. Თუ რეაქტორის გაგრილების სისტემა მწყობრიდან გამოვა, მაშინ აქტიური ზონა. Არ ვიცი, აქვს თუ არა აზრი მოყოლას, თუ რას ნიშნავს აქტიური ზონა. Მოკლედ, ეს არის მილაკების ნაკრები, რომელშიც არის ატომური საწვავი. Ეს ძალიან სწრაფად გავარვარდება. 2-2.5000 გრადუსამდე. Შესაბამისად დადნება. Შემდგომ ყველაფერი მიწისქვეშა წყლებით. Ხდება დნიპროში, შემდგომ კი შავ ზღვაში, შემდგომ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ უამრავი სხვადასხვა უსიამოვნება. Оно очень быстро раскалится до температуры где-то от 2 до 2500 градусов, и, соответственно, расплавится. Дальше это все попадает через подземные воды, все попадет в Днепр, а из Днепра попадет в Черное море. И дальше можно представить себе массу всяких неприятностей. Юрий, вот при этом Амастан манамде гагвигония ром атомурма саагентом ганацхада ром Запорожиас атомур садгурзе, раймэ мзгавсис мумзадебис манишнеблебс русетис мхридан верхедавс. Ашишу верхедавс раймэ муцмобас имиса, рогорц Киеви амткицепс русетис залис мир садгурис апеткебис сапртхис арсебобис шесахеб. Амис шесахеб, итгобинеба Джон Кирби. Ра саргебели шеудзле моитанос иман, ра цахла ткен ахцарет. Сакмаут сашинелма сценарма русетистуис. Российской стороны имеется в том, чтобы устроить то, что вы сейчас описали, достаточно страшный сценарий. Разведка всегда действует, особенно в таких случаях, очень, так сказать, дает очень... Гасакутробит асет, чем твой ваши. Дазвера оволтвис консерватил шепасебебсакетепс. Скажем, выводов наших... Чуэн аргокс монацан обиромелиц, да, дастуребс чуэни киевели коллегебис даскнобис намдулобас. Я не уверен, что... Арарис монацанеби, эсэги арарис. Дарзмунебули арваром Украины самхадро дазверва, ан усапртхоебис самсахуриан киде винме рамдена дуқобиан Америкал коллегебс, ром акут рагац цхароеби, асети адамианеби, мат рагац мзгавси моғнен. Дазверва цхароебс арастро самхалс, мог авширеебис туисацки. Амитомац арапери цудисткма арминда ашишис дазвервазе, маграм шесадзлеблобеби сакмаот шесгодулия. В общем, возможности-то ведь достаточно ограничены. Ахла мотивы шесахеб. Первый мотив შეიძლება იყოს უკრაინის დადანაშაულება, რომ მან გადაწყვიტა სადგურის აფეთქება იმისთვის, რომ რუსებს დიდი უსიამოვნება მოუწყოს. Ეს მოტივია. Მეორე მოტივია, თუ უკრაინის შეიარაღებული ძალები უტევენ ენერგოდარის რაიონში, ან ამ ქალაქის მახლობლად, მაშინ რადიაციულმა კატასტროფამ შეიძლება ძალიან გაართულოს შეტევითი ჯარის მოქმედებები. Მესამე მოტივია, ეს არის გადამწვარი მიწის სტრატეგია. Სამწუხაროდ გვიწევს კონსტატაცია, რომ მოსკოვისთვის და როგორც ჩანს, პირადად პუტინი ამ სტრატეგიას მხარს უჭერს და შეიძლება ინიციატორიც იყოს. Ეს არის მაქსიმალური ზიანის მიყენება ყოველ შემთხვევაში იმ რეგიონებისთვის, უკრაინის იმ ნაწილებისთვის, რომლის დაბრუნებაც მოუწევთ ომის წაგების შემთხვევაში. Ანუ თუ წასვლა მოგვიწევს, მაშინ უკრაინას ისეთ უსიამოვნებებს მივაყენებთ, რომ მათ კიდევ 50 წელი მოუწევთ ჭრილობების მოშუშება.
Юрий, рамдена дац месмис, эси кнеба усиямоуне барам холод украинистуиз, ту витгут магалитатрац, тквен укведацарет, хмертма дагутарус, эсту мухтеба, машин шейдзлеба икос Чернобилис масштаби. Амшем тхуеваши, холод махлобели территориеби арзиандеба, кари дабинзуреба, эс хом арарис локалури гавлена. Там ведь то, что касается ветра, то, что касается загрязнений, это ведь не то, чтобы это какое-то локальное влияние будет оказано. Ну, вы абсолютно правы, как и в Чернобыле. Срулад Мартали Харт, и Северогорц Чернобылши. Тук катастрофис масштаби Чернобыли сэс гаут олдеба. Машин в рцели территории би радиоакти улегахтеба. Украина шиц, Русет шиц, Европа шиц, Шавис Руис Аусчи. Ра бедиели шавзгоз, албат рагац тлад сашинели армохтеба, маграм певри усиамонеба икнеба. Неприятностей будет много. Юрий, а если говорить в свете... Ту контршет авичрилши вилла пара кептромелиц ахла, ара им динамикит мим динаре обсрогорц элоднен, маграм эс хвасак итхия. Кердзот контршет авичрилши географиис мизнебис молодинебис мхрив шейдзлеба туарец армовид гинотром Украина райме саргебелс нахавс, ту садгурс райме даймартеба. Если что-то произойдет с Запорожской АЭС. Честно говоря, я не очень, ну, понимаете, опять-таки... Гулдзар Пеладром, ткуа дверцмуне були арвар. Кулава цунда гамла схвавот самхадру да политику римхаре. Что-то нехорошее произойдет в Запорожье. Ту раме цуди мохтеба Запорожьяши, энергодарши. Касаге биаром уртверд бралдебе бидаицлеба. Я думаю, что достаточно быстро... Мемгония ром сакмауд страфат эксперт абида политикосаби миулен им дескнамде, ром майнц русети арис дамнешаве. Ту асия машин, дамат абити аргумент аби икнеба сасаргеблуд, имиса ром русеттен саэртут сакме арунда дайджиро. Эс арис урчхули, борот эбис империя. Марталия укуэ ара империя, макра майнц борот эбис мцире империя. Ту висаргеблет рейганис ситхобит. Пользоваться, кто это говорил, Рейган, по-моему, да? Вот, ну... Да, он да, Моухерхо, борот эбис империяс. Борот эбис империяс элиминация он да муахтино, ганадгуру, нейтрализация муахтино. Да, политически, наверное, вот... Политикурат, эс амбави шейдзлеба Украинам гамо игенос имиствуис, ром тавис сасаргебло, дамат эбити политикури аргументеби миигос. Аргументы, ну, в свою пользу. Этерши иго Юрий Пьодорови. Амасобаши Шанхайс танамшромлобис организациис виртуалур самитзе, глобалури самхратис мукавширебис, тавис сасаргеблод мокцевас цдилобда Русетис президент. Шехвадра Пригожинис амбохебис шемдек. Путинис пирвели шехвадра гахта Чинетис да Индоетис лидерептан. Велапери Русетис президентис сагрдзноблад дазианебули авторитетис хмамагла гажгаребули вараудебис фонзе, рогорц саэрташорисо исе шида ареназе. Шанхай саммитис динамикис ашкара да парули сигналебис шесахеб вимарта Теннесис университетис политологиис профессорс Андрей Карабковс. Раткмаунда унда гавитуалистинот, ромесарис пирвели шехвадра арам холод Пригожинис амбохебис шемдек, асаве саэрташорисо сасамартлос мир Путинистуис бралдебис агенебис шемдекац. Рац тавис анабечц товебс. Арам холод Шанхай шехвадразе, асаве Бриксис шехвадразе. Это накладывает отпечаток, это наложит отпечаток не только на встречу ШОС, но и на встречу БРИКС, как мы знаем, и в частности... Кердзот, чиндеба диди гану сазгрелоба Путинис мгзавруба стендакавширебит. С поездками Путина. И вот... Рамат сакмауд моулод неладгаму идзве онлайн формат загадасло. Ориентации на онлайновый формат достаточно неожиданно. Причем... Амастан, ШТО формалурат индоэтши чатарда. Рец пирвелад мухта. Рац мнишнолования винайдан ик, садацарис Чинети да Индоэти, умало чндеба гаргваули рухи зона, ану эз ори куэгана мравал структураши амжамат эрт дроулад имгопеба, маграм мат шорис дадзабулоба аркреба. Эсэс арис ухилави сапртхами ухадео дамиса, имастан эртат рац шехвадразе гажгирда, гажонам мартши Си Цзиньпинис Путинтан саубартан дакавширебул информация. Садат Си Цзиньпинма хистат миутита атомури иерархис гамоқенебис даушвеблобазе. Да впикроб, ром аманец гаргваули анабечди дадола. Где Си Цзиньпин все-таки жестко указал на недопустимость использования ядерного оружия. И думаю, что это тоже наложило определенный отпечаток и навстречу.
დასავლეთის პრესაში ბევრ შეფასებას ვკითხულობდით, რომ პუტინის ავტორიტეტი მკვეთრად დაეცა პრიგოჟინის ამბის შემდეგ. Რაიმე ფარული სიგნალები ხომ არ ამოვიკითხეთ ამ შეხვედრაზე იმასთან დაკავშირებით, თუ რა სიგნალები მიაწოდეს პუტინს, თქვათ მხარდაჭერის ან უთანხმოების მოსაზრებით, ან იქნება დავინახეთ, რომ მისი ავტორიტეტი პარტნიორების წინაშე შეირყა. Неодобрение, или, может быть, мы увидели действительно, что его авторитет каким-то образом и в глазах партнеров тоже пошатнулся. Ну, естественно, большинство... Бунебрыве, аром, ам организации сумметеси цеври, арис авторитарули куэн. Зоги гия авторитаризми, зоги популистури мимартулебит мудрави. Магалитет индоэчи политика амчрилши, сакмо дама хасиэта белия. Даже в Индии политика моде в этом плане весьма характерна. Таматуис лидерис ძალა მის აბსოლუტურ კონტროლში მდგომარეობს, როგორც პოლიტიკურ, ისე სამხედრო სისტემაზე. Ამ წელსში ბოლო მოვლენებმა პუტინის იმიჯის ეროზია გამოიწვია, ზუსტად რომ ამ შეხედულებით. Შემდგომ ვიხილეთ ტოკაევის, ყაზახეთის პრეზიდენტის ძალიან საინტერესო გამოსვლა, რომელმაც საკმაოდ მოულოდნელად შეთუო, მკვეთრად გააკრიტიკა, თქვა, რომ არც ერთი პროექტი, რომელიც შემოთავაზებული იყო, ლოგიკურ დასასრულამდე მიყვანილი არ არის. Да, амитомац ам организациис эффективноба эч квеш дааqena. Тумца давелодот ძალიან бევრი мизези არის, рис гамоц цэр квеqnebs ам организациис шенарчунеба сурт да упро метиц танамшромлобис гагрмавеба. Ერთის მხრივ, ესმით, რომ ჩინეთი არის ეკონომიკური გიგანტი, რომელსაც ბევრი რამის მოცემა შეუძლია. მეორეს მხრივ, ასეთივე საფრთხით უყურებენ ჩინეთს, როგორც პოტენციურად დომინანტ ქვეყანას რეგიონში. და ინდოეთი განიხილება, როგორც გამაწონასწორებელი, არამხოლოდ დასავლეთის, არამედ თავად რეგიონის მრავალი ქვეყნისთვის. Да чехеба русец, იგივე პრობლემა გაჩნდა. Ის რომ პუტინის იმიჯმა ეროზია განიცადა, რაც რეგიონში რუსეთის როლს ასუსტებს. Да კერძოდ, ეს იწვევს იმას, რომ რუსეთი ჩინეთის მიმართ სულ უფრო ხშირად გამოვა როგორც უმცროსი პარტნიორი. Это, конечно, ведёт к тому, что Россия всё более будет выступать в качестве младшего партнёра по отношению к Китаю. Андрей Карапков. Ეთერში იყო Андрей Карапковი. Путинის იმიჯსა და ავტორიტეტზე იმის შესახებ თუ როგორ აღიქვამს, ამას რუსეთის პრეზიდენტი ესაუბრა ვლადისლავ ინაზემცევს. Თუ მიმართავთ საკითხს, რომელსაც ახლა ყველგან განიხილავენ სანახევრო აჯანყების შედეგების მიხედვით, პუტინის ავტორიტეტი მკვეთრად დავარდა. როგორც ქვეყნის შიგნით, ისე მის მიღმა. ავტორიტეტი ნამდვილად ძლიერ დავარდა და რა შეიძლება ამას მოჰყვეს. Понимаете, мне кажется, что здесь Гоняром арт ქვეყნის შიგნით და არც გარეთ პუტინის ავტორიტეტი არანაირად არ აღელვებთ. Ანუ ვიხილეთ, რომ მოსახლეობა სრულად ინერტულია, რომ არც პუტინს და არც პრიგოჟინს ხარს არ უჭერს. Არანაირი ათასობით აჯანყებული მას მოსკოვზე არ გაყვა. რაც შეეხება საერთაშორისო გარემოს, აქ პუტინი უკვე დიდი ხანი არ აინტერესებს. Кинда пативисцемит ту упативцемолобит эпхрободрен манамдец мас аранаири авторитети арконია. Ყველაზე მნიშვნელოვანია პუტინის ავტორიტეტი და გავლენა უახლოეს წრესა და რუსული ელიტის სეგმენტზე. იმის და მიხედვით თუ რამდენად შესწევს უნარი იმისა, რომ მართოს ეს ელიტა. რამდენად განსხვავებული ინტერესები აქვს და რამდენად გამოხატავს, ეს არის მთავარი საკითხი. მგონია, რომ აქ მძიმე დროება ელით, ვინაიდან პუტინს ძალაუფლების დათმობა არ შეუძლია და მგონია, რომ 2024 წელს კლავინდებურად პრეზიდენტობას აპირებს.
აქ არანაირი ცვლილებები არ არის. Да მე არც ისე კარგად მესმის თუ როგორ ან ვის შეუძლია ამაში მისთვის ხელი შეშლა. Ანუ მოცემულ შემთხვევაში ეს უნდა იყოს მაღალი თანამდებობის პირების ნამდვილი დემარში. Ამასთან 1-2 ადამიანის სახით არა, არამედ ყველასი პუტინის წინააღმდეგ. Гарантиების და პირობების შეთავაზებით. Ან ეს უნდა იყოს გადატრიალების ახალი მცდელობა და მისი ჩამოგდება, რაც არამხოლოდ პუტინის დისკრედიტაციას მოახდენს, ასევე სრულად რუსეთის პოლიტიკური სისტემის. Ხოლო პუტინის გადარწმუნება იმაში, რომ 2024 წლის არჩევნებზე კანდიდატურა არ წარმოადგინოს, რის შესახებაც ახლა ასევე ლაპარაკობენ, მე ამის ვერანაირ შანსებს ვერ ხედავ. Ამიტომაც უახლოესი ცხრა თვე ძალიან რთული იქნება. Ახლა რთულია შედეგების პროგნოზირება. Ახლა ხან დაწერეთ, პუტინს გარე ფრონტიდან შიდაზე ყურადღების გადატანა მოუწევს. Ეს რაში გამოიხატება? უკრაინაში ომის კონტექსტში და რუსეთის პრეზიდენტს შიდა ფრონტზე მეტი გამარჯვება ელის თუ არა ვიდრე გარე ფრონტზე. Гоня, რომ ახლა არანაირ გამარჯვებებს არ არის. Гоня, ახლა მხოლოდ უსიამოვნებები იქნება. Უახლოეს დროის განმავლობაში, ვინაიდან მობილიზაციის ჩატარება უკვე შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს ზედმეტად ძლიერ სოციალურ დაძაბულობას გამოიწვევს. Максимум, რაც შეუძლია, ეს არის ფრონტის შეკავება. Ისიც ხედავთ, რომ უკრაინელები ნელ-ნელა უტევენ და პარალელურად ამბობენ, რომ ძირითადი ძალები არ გამოგვიყენებიაო. Ანუ შეიძლება შეტევა უფრო სერიოზული გახდეს, თუმცა ახლა განსაკუთრებით შთამბეჭდავად არ გამოიყურება. Ისე თუ ასე, ფრონტზე კარგ პერსპექტივებს ვერ ხედავ. შესაბამისად, რუსეთის ძალების ზრდაც მოსალოდნელი არ არის. Ამიტომაც აქ ბევრი პრობლემა იქნება. Ამასთან პუტინს რამენაირად სჭირდება გაგება იმისა, თუ ვინ იმყოფება მის გარშემო. Имитом რომ მგონია რომ ახლა ყოველი ძალოვანი იქნება ეს ფსო ფსბ მვდ ჯარი ყველანაირად ეცდებიან პუტინზე გავლენის მოხდენას დარწმუნებას იმაში რომ ისინი არიან მისი ერთადერთი მცველები ჯერჯერობით ამ მიმართულებით როგორც იკვეთება ზოლოტოვი ლიდერობს მაგრამ ასე თუ ისე ეს იქნება მუდმივად იმიტომ რომ მხოლოდ პუტინის ნდობა ამა თუ იმ თანამდებობის პირის მიმართ ახლა შეიძლება იყოს მის ძალაუფლებაში ყოფნის საწინდარი მე არ ვარაუდობ რომ რაიმე გადაადგილება მოხდება მაგრამ თუ არანაირი არ იქნება, მაშინ სიმართლე რომ თქვა, მიმდინარე მოვლენების არანაირი გაგება აღარ მაქვს. იმ ჭრილში რომ მაშინ პუტინი უბრალოდ კიდევ ერთხელ ბედს მიენდობა და შეხედავს თუ რა მოხდება რამდენიმე თვეში. კიდევ რამე თუ სად აფეთქდება ან არაფეთქდება. ეს არის ყველაზე უცნაური პოლიტიკა, რაც კი შეიძლება წარმოვიდგინოთ. სინამდვილეში მანამდეც რამდენჯერმე გამაკვირვა იმან რომ თუ რატომ არ ცდილობს პუტინი თავისი უახლოესი პირების უკან დახევას, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად ეფექტური ხერხი, იწვევს ბიუროკრატიის ტონუს და ქმნის სხვა ბიუროკრატებისთვის გარკვეულ ლიფტებს. ამაზე პასუხი კლავაც არ მაქვს. Бევრი ლაპარაკი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად დასავლეთში პუტინოლოგები ცდილობენ ახლა გაიგონ, თუ მოცემულ ისტორიულ მომენტში ვინ არის პუტინის ახლო პირი. ამის დადგენა მართლაც რთულია. Არ ვიცი. Გონია რომ სუპერ სანდო პირები, ვისაც ყურადღებით მოუსმენ და ალბათ არც არიან. ის თავის ჭკუაზე რჩება. მისი მოსაზრება საბოლოოა, რა თქმა უნდა, კოვალჩუკი, პატრუშევი, შოიგუ, მაგრამ არავის შეუძლია ახლა კაფიოთ თქმა იმისა, თუ რამდენად ახდენენ ეს ადამიანები პუტინზე გავლენას. Кваваче შეიძლება გავლენის მოხდენა, მაგრამ შეუძლია თუ არა საკუთარი გადაწყვეტილებების გატარება, როგორც პუტინის. Гоня, რომ აქ პასუხი არ არის. Как путинские, я думаю, что здесь нет ответа. Владислав Иноземцевი. დღეისათვის ამით ვასრულებთ. აგზავნებთ მოვლენებზე დაკვირვებას. თქვენ უყურებთ ამერიკის ხმის შედეგებს ვაშინგტონიდან იულია სავჩენკოსთან ერთად. მომავალ შეხვედრამდე. Увидимся.